Londonis droit, Saramos Shvidis nahevarze, Oriata Sotstauritzlis, Rua Sectembers, Did Britaneci, Didi Epoca da Sulda. Elizabeth Meoris Gardatsvalebam, Ratkmaunda, Ola Perishatsvala, Ratkmaunda, Esarism Soplios, Numerip Irveli, Ola Ze Sain Teresuambavi, Saitat Mimartuliam, Telim Soplios, Medii Sadak Vela Adamianis Interesi. Elizabeth Meore, precedentot Hangzlivi periodis Garmalubashi. Samotsda Atic Lisada, Uras, Otothmeti Trisgarmalubashi, Martauda Samepot Arts, Da Britanetis Monarchiași, Esarism Martauda. Tolobis ყველაზე დიდი პერიოდი. Თუმცა მე ვერ გეტყვით რომ სოფლიოს ნაკლები ინტერესი ქონდა გამოჩენილი სოფლიოს მედიის წარმომადგენლებს ასე ვთქვათ ნაკლები ინტერესი ქონდათ ბრიტანეთის ტახტის მიმართ მაშინ როდესაც ელიზაბეთ მეორე იყო მართველობის პერიოდში მისი ყოველი ახალი გამოჩენა ყოველი ახალი ფოტო ახალი ამბავი ყოველთვის იყო ბრწყალებში ვთქვათ ტოპ ნიუსი რითაც სოფლიო მედია ყოველთვის ინტერესდებოდა და ამ ინტერესის მთელ არეალში ერთი განსაკუთრებული ხაზი ეკავა მის შავი ფერის ხელჩან Ai sored am mimartulebit, mindarum, ce n-a ჩვენს მაყურებელს ძალიან საინტერესო მიმოხილვა. Შევთავაზოთ და ერთგვარად გავშიფროთ მთელი ის კოდური სისტემა, თქვენ არ მოგესმათ ნამდვილად კოდური სისტემა, რომელიც მისი ხელჩათის ამბავს უკავშირდება. Ეს ხელჩანთა თავისთავად მუდმივად იყო შეკითხვის საგანი და ინტერესის სფერო, ერთის მხრივ თუ რაიდო მის ხელჩანთაში და მეორეს მხრივ თუ რატო ჰქონდა მას მუდმივად მისი ხელჩათა სულთან. Ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ რამდენიმე სხვადასხვა ფოტო, სადაც დავინახავთ რომ ნებისმიერ situațiași, ის გვერდიდან არიშორებდა თავის ხელჩანთას. Იქნებოდა ეს შეხვედრები, იქნებოდა ეს საკუთარი სასახლის ეზო, თუნდაც სასახლის შიდა სივრცე, თუნდაც ახლა ჩვენ დავინახავთ ბოლო ფოტოს, რომელიც მის სიცოცხლეში არის გადაღებული, ის ბუხართან იმყოფება და მან შეხვედრა, დახვედრა მომუწყვა, ასე ვთქვათ, სასახლეში ახლად დანიშნულ პრემიერს ბრიტანეთში და აი აქაც კი საკუთარი ხელჩანთით გამოჩნდა. Და სიმართლე უნდა აღინიშნოს და უნდა ითქვას, რომ ეს არ იყო მხოლოდ აქსესუარი მისი ცხოვრების. Ეს გახლდათ ერთგვარად კოდირებული საუბრის საშუალება მის გარემოცვასთან, მის დაცვასთან და ხელქვეით ადამიანებთან, რომლებიც ყოველთვის იყვნენ მის ირგვლივ. ბუნებრივია, რომ დედოფალ მთელი მართველობის პერიოდში ჰქონდა უამრავი შეხვედრა, ოფიციალური ვიზიტები, ბახშამი, სადილი, ყველაფერი და ასეთი სიხშირით და ასეთი რაოდენობით ეს ძალიან ხშირად იყო მოსაწყენი და სწორედ ამიტომ ხელჩანთის საშუალებით ის, ასე ვთქვათ, ახერხებდა, რომ კომუნიკაცია დაემყარებინა თავის გარემოცვასთან. მთელი წესები იყო ამ ხელჩანთის გადაადგილების, თუ ტრაექტორიის და აი ამ წესების, ამ კოდირებული საუბრის გაშიფვრას ვაპირებთ ახლა ჩვენ. მაშინ ასე ვნახოთ ნიშანი ნომერი პირველი. ახლა ეს ყველაფერი გამოჩნდება ფოტოზე, ჩვენს ფოტოებზე და პირველი ნიშანი გახლავთ ხელჩანთის გადატანა ხელიდან ხელში. ძირითადად დედოფალი ხელჩანთას ატარებდა მარცხენა ხელით, თუმცა საკმარისია მას აემოძრავებინა ჩანთა და მარჯვენა ხელში გადაეტანა, ეს უკვე ნიშნავდა ნიშანს თავისი გარემოცვისთვის, რომ ის უკვე მზად იყო არსებული შეხვედრა თუ საუბარი დასასრულისკენ წაეყვანა. ამიტომ დაინახავდა თუ არა მისი გარემოცვა ამ ჩანთის ტრაექტორიის შეცვლას, ის აუცილებლად მივიდოდა არსებულ სტუმართან და ძალიან თავაზიანად ეტყოდა, რომ მათი დრო ნელ-ნელა იწურება და მზად არიან საუბრის დასასრულებლად. Ნიშანი ნომერი მეორე. Ახლა გამოჩნდება ზოგადი ფოტოები. Ძალიან საინტერესო არის მართლა, ეკა ჩვენ არ გვაქვს მეორე ნიშნის ამსახველი ფოტო, რომელიც უკავშირდება კონკრეტულად ოფიციალური ვახშმის და სადილის პერიოდში ხელჩანთის დადებას მაგიდაზე. ამიტომ მისი ამსახველი ფოტო არ არსებობს და ჩვენ ზოგადი ფოტოებით შემოვიფარგლებით. Თუ ის სადილის დროს ხელჩანთას დადებდა მაგიდაზე, ეს ნიშნავდა, რომ ის მზად იყო ცერემონიალი 5 წუთში დასრულებულიყო და მთელი გარემოცვა ყველაფერს მოაწყობდა ისე, რომ 5 წუთში მთელი სიტუაცია უკვე ფინალისკენ წასულიყო. Უფრო კრიტიკული და უფრო მკვეთრი მოძრაობა იყო ამ ხელჩანთის დადება იატაკზე. Ჩვენ ახლა მესამე ნიშანს გავშიფრავთ. ნიშანი მეორე, ნომერი მესამე გახლავთ ჩანთა ძირს. Ეს იყო უფრო მეტად კრიტიკული, როგორც გითხარით, ვითარება, როდესაც დედოფალი ან რაიმეზე იყო გაბრაზებული, ან მას ძალიან მობეზრდებოდა არსებული სიტუაცია, ის თავის ჩანთას დადებდა ძირს და ამით მიანიშნებდა თავის გარემოცვას, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაეყვანათ დედოფალი არსებული სიტუაციიდან, თანაც ისე, რომ მთელი ეს ცერემონიალი, რასაც დედოფალი იმ მომენტში ესწრებოდა, არ შეჩერებულიყო და გაგრძელებულიყო. Კიდევ ერთი საინტერესო ნიშანი არის, ის არ უკავშირდება ჩანთას, მაგრამ ვინაიდან ამ სისტემაზე და დაშიფრულ საუბარზე საუბრობთ, უნდა ვახსენოთ კი ყველაზე კრიტიკული მომენტი, ეს გახლდათ დედოფლის საქორწინო ბეჭედი. Თუ დედოფალს თან არ ქონდა იმ მომენტში ჩანთა, ეს იშვიათად ხდებოდა, მაგრამ მაინც, და ის ხელს მოკიდებდა თავის საქორწინო ბეჭედს და დაიწყებდა მის ტრიალს, ეს იყო ყველაზე კრიტიკული მომენტი და ის ამბობდა ამით, რომ სასწრაფოდ გამოყვანეთ არსებული სიტუაციიდან. აი ესეთი კოდური მინიშნებების მთელი სისტემა არსებობს, როგორც გითხარით, და კიდევ ერთი ფოტო გამოჩნდება ახლა ჩვენთან, რომელიც არის სპეციალური კაუჭი. ეს კაუჭი
Gaklat, titkos, iseti niuti, romasat zedopali, mudmi bat tanat, arbeda, da arsebops mosazreba, telegrapicer, shvatashoris, rom same pojahis, sodnebi, amboben, rom arsebops mosazreba, romesk aucimas, chantashiedo, imitom rodisat maskonda, oficialuri sadili, am causa magrebda, magidis pehze, magidis kwedam haresta, soled akkidebda, chantas, imistus rom ahlos konoda, da saciro ikneboda tuara, kodirebul saubris, dat eba mas, chanta aimok medebina sastrapot. Sarto jamshi, chanta gaklat, misi garegunobis, da misi. Dress codis, ertim mnișnolovani națiile, mistuiz dress codi da garegnul mharei gozali, mnișnolovani da mas, misi perta gama tu scuada scuasamosi. Adast urepsa matșoris este șavi, helcianta rome zora zemeti conda scuatașoris, tumca unda vagia rutro mesare cum holod accesorii, o cațile bit meti romel stres, cu intodaru cioni ma ureblis tuiz ca gozire. Ici re, estu sai dumlo șrifi, arunda gavcele buli, ragața argoniaro, ese ubralot arcene, da minișne vesmagra, mitebi uhteba, te doplebis da mepe. Ცხოვრება თუმცაღა როდესაც ჩახვალთ ლონდონში აუცილებლად მიხვდებით რომ ყველა მოხუცი 99% რომელიც დადის ლონდონის ქუჩებში იცავს ზუსტად ისე როგორც იცავდა დედოფალი და უკვე მისაბაძი არა მარტო სიყვარული და დამოკიდებულთ არამედ გარეგნობა